მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალო ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. რას გიპირებთ პარტნიორი? მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. შეიძლება ეს სიტყვა არ მოგეწონოთ. რას გიპირებთ? Სწორედაც რომ რას გიპირებთ? Რას აპირებს კი არა, რას გიპირებთ? Ანუ პიროვნება, რომელიც თქვენთან ურთიერთობს, სწორედაც რომ თქვენთან მიმართებაში, აი თქვენ რას გიპირებთ? Გესმით? Დიდ სიყვარულს გპირდებათ თუ რას? Მოდით აბა ვნახოთ, გავშალოთ ოშო ძენ ტარო და რა პასუხი აქვს? Რა პასუხები, უფრო სწორად, რა პასუხები აქვს აი ამ ძირითად თემაზე? Taro gaishleba skemis mihedvit da daismeva khuti shegitkhva. Es shegitkhvebia pirveli. Rogor khedavs taro tkvens urtiertobas, es ari chveni traditsiuli shegitkhva, pirveli shegitkhva. Rogor khedavs taro mis survils rom uqvardet da iqot ertat. Mesame tkveni grznobebi am urtiertobashi. Rogor khedavs taro მეოთხე შეკითხვა, როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? Და მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? Მოდით აბა ვნახოთ. Რა პასუხები აქვს აი ამ შეკითხვებზე ოშო ძენ ტაროს? Ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რას გიპირებთ პარტნიორი? Მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. Აბა ვნახოთ. Რას გიპირებთ პარტნიორი? Მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. Რას გიპირებთ პარტნიორი? Მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. Რას გიპირებთ პარტნიორი? Მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. Ქვედა კარტი. Ამოვიდა აი ესეთი. Მშვიდობიანი კარტია. Ვნახოთ აბა გავაგრძელოთ შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვერ დაგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Mainz, darchit videos bolomde, sheileba ragatsa informatsia daijirot satkvenot, an tkventan mimartebashi rezonirdes da zalyan gamogadget sajiro dros. Ese igi, pirveli shegitkhva, rogor khedavs taro tkvens urtiertobas. Meore shegitkhva, rogor khedavs taro mis survils, rom uqvardet da iqot ertat. Მესამე შეკითხვა, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში და როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს გრძნობებს. მეოთხე შეკითხვა, როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? Და მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Მშვიდობიანი ურთიერთობა, რომ თქვენ დინებას მიყვებით, აბა რისი თქმა უნდა ამ კარტს, რა წყალქვეშა დინებებია. Მშვიდობიანი, ჰარმონიული, მეგობრული ურთიერთობა, ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს. Მეორე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? Როგორ ხედავს ტარო მის სურვილს? Მისი სურვილიც არის, ჩემო კარგო, არის მისი სურვილი, რომ იყოთ ერთად. Ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს, ტარო ესე ხედავს. Მესამე, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს? Თქვენი გრძნობებიც არის
ძალიან პოზიტიური, ძალიან ამაღლებული, არ არის გამორიცხული ნაყოფიერებაც, ანუ მხედველობაში მაქვს ფეხმძიმობა, არ არის გამორიცხული პერსპექტივაში ყოველ შემთხვევაში. ეს მესამე, მეოთხე, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? Როგორ უნდა მოიქცეთ? Ჩემო კარგო, იცით რა არის? Თქვენ ჩვენი ვრადგზნობთ ამ ურთიერთობაში თავს და შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობაში აღმოაჩენთ რაღაც ახალს, ახალი ხედვა, თუ აი ხელმეორედ დაბადებული ვით გრძნობთ თავს. ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში. Და რაც შეეხება, ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად, თქვენ ეტყობა ეს არ გეშლებათ. Უკვე იცით ძალიან კარგად, როგორც უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად. Რაღაც ჰარმონიზაცია ბუნებრივად ხდება ამ ურთიერთობაში, როგორც ვხედავ. ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე არკანი, აი ესეთი მშვიდობიანი ამოვიდა. Და მეხუთე, როგორ ხედავ სტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. Აი აქ ცოტა რაღაცა სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ, სიფრთხილე, ჩემო კარგო. Რაღაც მატერიალური ინტერესი იჩენს თავს. აბა ვნახოთ, მატერიალური ინტერესი იჩენს თავს. თქვენი პარტნიორის მხრიდან. Და აი აქ უკვე, აი როგორც წყალქვეშა დინებები, აი რაღაც საწინააღმდეგო დინებები, რაღაც აი ისეთი რაღაცა გამოჩნდა. ყველაფერი კარგად მიდიოდა აქამდე, მაგრამ აქ გამოჩნდა უკვე რაღაცა ფინანსური, მატერიალური დაინტერესება აი ამ პიროვნებების, და ბოლოს მაინც ძირითადი შეკითხვა ასეთია: რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები? Რას გიპირებთ პარტნიორი? ვნახოთ აბა, რას გიპირებთ პარტნიორი, ჩემო კარგო? Და აბა ვნახოთ ერთი წამით. Ხო, პარტნიორს აქვს, იცით, რაღაც თავისი ინტერესი ამ ურთიერთობაში, თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ თქვენც ძალიან ახლოს ხართ მის გულში. მაგრამ იცით რა არის? Არის რაღაცა ინტერესიც ამ ურთიერთობიდან. ეს არის ფინანსური დაინტერესება, ეს არის მატერიალური დაინტერესება. Და რაც შეეხება რას გიპირებთ, იცით რა არის? Არც ისეც საშიც არაფერს არ გიპირებთ და საშინელებას. Უბრალოდ ეს თუ გამოუვა ეს ინტერესი ფინანსური და მატერიალური, ხო კარგი. კი ბატონო, აკონტროლებს თავის, აი ამ როიტყვენ ამ სურვილს. Ძალიან კარგად აკონტროლებს და მართავს. Თუ იქნება, იქნება. Თუ არა და ნუ რას იზავს? თქვენ მაინც მოსწონხართ მას ისედაც. მოდით აბა ვნახოთ მისი ჩანაფიქრი და მიზნები, ნუ ხო გავიგეთ. Და რას გიპირებთ პარტნიორი? ცოტა ისეთი მართლაც ძალიან ისეთი შეკითხვა: რას გიპირებთ? მოდით ვნახოთ აბა მაინც რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას თქვენი თავიდან მოშორება რაღაც აი ამ მატერიალური სურვილების გამო. აი ასე ვნახოთ აბა როგორ ხედავს ამ კაცის შესაძლებლობებს. ის წამსვლელია აი ამაზე, რომ ვთქვათ, თქვენ გაგცვალოთ მატერიალურ სურვილებზე. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი ამას. Იცით რა არის? მისი და ამბიციების დასაკმაყოფილებლად კი არის რაღაცა მომენტში უჭირს, რომ აი თავისი ამბიციების დაკმაყოფილება და მისი სრულყოფილებაში მოყვანისთვის კარგი იქნება ფინანსური ინტერესების დაკმაყოფილებაც, ხო გესმით? მარტო ეს არ კმარა, რომ თქვენთან კარგად არის. Марто ეს არ არის საკმარისი მისთვის, როგორც ხედავ, აქ არის კიდევ საჭირო მისი ფინანსური რაღაცა ინტერესების დაკმაყოფილება. Მე არ ვიცი ხო თქვენ რა ფინანსური შესაძლებლობა გაქვთ ასეთი, მაგრამ აქვს ამ კაც ინტერესი აი ამ მატერიალური რაღაც ფინანსური რაღაც ზურგის გამაგრება. თვითონ როგორც ეთქობა, არა აქვს ამის საშუალება. Ხო, აი როიტყვენ ამ თქვენი ურთიერთობის სრულყოფილებისათვის კარგი იქნებოდა, რომ როიტყვიან
ისეთი ხარდაჭერა ქონოდათ თქვენს მისთვის, ხარში ამოდგომოდით, ასე ვთქვათ, მატერიალურად, ფინანსურად, რომ აი ეს ინტერესი დაკმაყოფილდეს მასში. აი მაშინ უკვე ასეთ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობა იქნება ძალიან ძალიან კარგი, კმაყოფილი მისი მხრიდან, და ეს მისი მხრიდან კმაყოფილება თქვენზედაც გადმოვა, რა თქმა უნდა, და ორივე კმაყოფილები იქნებით. Ну, იცით რა არის, ეხლა დაუშვათ თქვენ რომ აღარ გქონდეთ და რომ აღარ კვებოთ აი ამ ფინანსური ინტერესებით, ეს პიროვნება მერე როგორი იქნება, ეს უკვე არ ვიცი. მოდით აბა დავსვათ ასეთი შეკითხვა. ამ ფინანსური დახმარების შეწყვეტის შემდეგ ამ პიროვნების შეცვლას როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს მიმართ? Ai intenția Europa să ai timidis. Ai nahet. Es finanțe pe ძალიან იმოქმედებს ამ პიროვნების სულიერ გარდატეხაზე, შეცვლაზე, ცვლილებაზე, ძალიან იმოქმედებს. Თქვენ თუ შეუწყვიტავთ ამ პიროვნებას ფინანსურ დახმარებას, მაშინ ეს პიროვნებაც შეიცვლება. Ეს პიროვნება საერთოდ შეიძლება ისევ ისე განადგურდეს და ისევ ისე დაცარიელდეს, როგორც აი დღეს არის ხელმოცარული, ისევ ისე ხელმოცარული გახდება. Და ამასთან ერთად, არა მარტო ხელმოცარული, არამედ შეიძლება ზურგიც კი შეგაქციოთ თქვენ. Ну, რაღაცა აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Ანუ ესე იგი, ამ ურთიერთობის სრულყოფილებისათვის, მოდით ახლა შევაჯამოთ, ხო? სათაური ასეთია ჩვენი დღევანდელი საჯარო კაჟის: რას გიპირებთ პარტნიორი? Მოდით აი ესე ჩამოვყალიბდეთ. Თუ თქვენ ამ პიროვნებას გამოკვებავთ კი არა, ერთი წამით თუ დაეხმარებით, თუ მხარში დაუდგებით ფინანსურად, მაშინ ხო, კარგია. Ეს ურთიერთობა ძალიან კარგი იქნება და კმაყოფილი იქნება ეს პარტნიორი თქვენით. Მაგრამ თუ თქვენ შეუწყვიტავთ ამ დახმარებას, ან თუ არ დაეხმარებით, მაშინ ეს პიროვნება უბრალოდ დაცარიელდება სიყვარულისაგან. მას ის ვეღარ მოგცემთ ამ სიყვარულს, ის ვეღარ მოგცემთ ამ ურთიერთობას. ხომ გესმით? აქედან გამომდინარე, ამ პიროვნებისთვის მაინც მნიშვნელოვანია, რაღაცა ფინანსური მხარდაჭერა, როგორც ვატყობ. Თუმცა თქვენს მიმართაც არ არის გულგრილი, მაგრამ მისი გრძნობების სრულყოფილებისათვის ერთგვარ მოდერატორს წარმოადგენს, ერთგვარი მოდერატორი შეგიძლიათ იყოთ თქვენ, რომ ამ პიროვნებამ მოგცეთ სიყვარული, აი ასე ვთქვათ. და ეს თქვენი აქტივობა და თქვენი მოდერატორობა რაში მდგომარეობს, იცით? რომ დაუჭიროთ მხარი ამ პიროვნებას ფინანსურად, გესმით? მატერიალურად, ფინანსურად დაუდექით. აი თუ თქვენთვის მისაღები ასეთი ურთიერთობა, რა ვიცი, თქვენი ნება ესეთი შინაარსის ინფორმაცია ამოვიდა. Ანუ რისი თქმა მინდა, ურთიერთობას, რომელსაც ურთიერთობა გამოჩნდა, რომელსაც გარკვეულწილად მართავს მატერიალური მხარე. Ხომ გესმით? Თუმცა გრძნობებიც არ არის გამორიცხული. Რაც უფრო კარგი მატერიალური დახმარება იქნება, პარტნიორიც უფრო მეტად გრძნობები და სიყვარულით განიმსჭვალება თქვენს მიმართ. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, სადაც გაიშალა ტარო, ოშოძენ ტარო. Ასე ვთქვათ, საჯარო გაშლას უყურებდით ახლა ასეთი თემით: რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები? პასუხი გაეცა ხუთ შეკითხვას. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? მესამე შეკითხვა: თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ტარო? მეოთხე შეკითხვა: როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? და მეხუთე, ბოლო შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონებაზე და დაწკაპებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ.
შეგახსენებთ აგრეთვე პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343 და მირეკეთ, და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და გაგიშლით ტაროს კარტს. Თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. Să გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ორმხრივ სიყვარულს, ზედმეტი რაღაცა ბნელი ინტერესების გარეშე. Როგორ გითხრათ, იცით როგორი ინტერესები, რა ქვია მას, კავარნი. Რუსებში არის ესეთი სიტყვა და ქართულში ვერაგული. Ვერაგული ინტერესების გარეშე. Ну, в принципе, ამ ურთიერთობაში რაც დღეს ინფორმაცია მოვიდა, ცოტა არ იყოს კი, როგორ არა, ვერაგული ის ამოვიდა დაინტერესება ამ პარტნიორის მხრიდან. Მაგრამ თან ამოვიდა მისი გრძნობებიც, გესმით? Ის გრძნობებით არის თქვენს მიმართ, უბრალოდ კარგი იქნება თუ თქვენც დაეხმარებით მას ფინანსურად. Უფრო მეტად გრძნობებით იქნება. Da, kide vis ar momecona ai am gashlashi rom misi grznobebi neldeba tu tkven sheumtsirevt mas finansur mkhardajeras. Kho, ai ragats ai eseti informatsia amovida. Minda gisurot bedinereba, zarmateba, jamtelba, ormkhrevis siqvaruli da khvtis parveloba konodet. Momoval shekhvetramde.